can you see by the dawn's early light ამერიკის პრეზიდენტები მეუთე ჯეიმს მედისონი განსაკუთრებული წმინვოლი პოლიტიკოსი წმინვოლი გონება ჯეიმს მედისონი ყოლა ამერიკის დამფუძნებელი მამების რიგებიდან არის სერთოდ ამერიკელებში მეორე თვისო ჯეიმს მედისონი არის ძლიცადი საگردნი ბურჯი განუმეორებელი, რა ვიცი, ყველა ეპითეტი შეემკობილი აი ამ დამხმძნებელი მამებისგან. ძალიან ხშირი კომაცია, მაგრამ თანხდებიან იმასეც რომ ეს იყო გუნდი, ერთიანი გუნდი, რომელშიც ნებისმიერ მັດგანი რომ გამოצლილიყო, ალბათ ის შედეგი არ იქნებოდა, რომელსაც იყო, მაგრამ მელისონი მოიძრა საკუთრებულია თან უცნაური კაცია დაიბადა პლანტატორების მონათმობელების ოჯახში საკუთ დიდარ ოჯახში მონპელიეში მისმამულში იყო 11 წელიწადს სურაცა 70 სმ იყო და 50 კგ სიწონი და ამბობენ რომ ყველაზე პატარა კაცი რომელიც წეთ სახში ახახობდა маграмм ძალიან აქტიური ძალიან გავლენიანი თავისი იდეებით თუმცა хсидата vonatყოფდა чумах лапара копდა მაგრამ მიუხვედავთ ამისა უზარმაზარი კალიდა კტვა არა მარტო ამერიკის არამედ სოფნოს ისტორიაში ყველაზე ახალგაზრდა წევრი იყო კონტინენტალური კონგრესის ფაქტურად ყველაფერში მონაწილეობა მიიღო ამასკა ამერიკას შეხება და მისი შეიძლება ითქვას მისი მეთელყურეობის ქვეშ გაიარა ამერიკამ თავისი დაბადება და 4 პრეზიდენტი. უნდა ითქვას, რომ მისი და ჰამილტონის მსამხოვრებო იყო, რომ აა ისე ჩატარდა ამერიკის კონტინენტური კონგრესი, როგორც როგორც ჩატარდა კონტინენტური კონგრესის სრული მოსათხრობია. തോ ჯეიმსონ ნედისონი იყო 29 წლის, ოდესაც კონტინენტური კონგრესის შეძგა და მან არამართო შინარსობლიო თამერეთ მიწის ორგანიზებაში ძიე მონაცვლობა მიიღო მარმოახერ ხაპირადაც რომ ვაშინგტონი ჯორჯ ვაშინგტონი დაითავთა კონტინენტულ კოდრში მონაცვლეობაში მონაცილობის გათვალა რა რა უდენ დიდი გავლენა ექनेბოდა ვაშინგტონის ფიგურას თვითონ კონგრესის მიმდინარეობაზე უციერთობებ ზე როგორ და ამშვიდებდა სიტუაციას როგორ უფრო რაციონალურ და კონსტრუქციულ გზმით წემდამას და თანაც ჩაფიქრებული ochonda, იმიტომ რომ კონტინენტალურ კონგრესს ფაქტუალურად უნდა ერჩია პრეზიდენტი და ესეც მოხდა. ჯორჯ ვაშინგტონი გადამდგარი იყო, ჯორჯ ვაშინგტონი წასული იყო პოლიტიკი და ნაკტური ცხოვრებიდან არც აპირებდა მ обороნებას, მაგრამ ის მოახერხა, კიდევ ერთხელ მოგ ჩემს მედიშონს დიდი ამსახურება ამაში რომ მან მონაცვლობა მიიღო და ანონიმურად თავად ჯორჯ ვაშინგტონი აირჩიეს პირველ პრეზიდენტად. ამან დიდი განსაზღვრა ამერიკის მომავალი ბედი. თავად ჯეიმს მედისონი მიუხედავად იმისა, ხალხგაზრდავიშა ძალიან დაფასებული იყო და ვაშინგტონი მას აფასებდა ასევე და პირველი წლები მისი განუყრელი რჩველი იყო. ანუ ისევ ამბობ ჯეიმს მედისონის მეტოქეობის კუეში დაიბადა ამერიკა. და ჩაიყარა საფუძვლე. ამ მომენტში უკვე საკმაოდ დიდი პოლიტიკური ბაგაჟი thal James Rodisoni mosuli mosuli მას შექმნილია ქენის კონსტიტუცია, თავად ამერიკის კონსტიტუციის დაწერაში ლომის წელი მიუძღვის. ამობენ რა, ნუ 40% და 60% და James Rodisoni-ს დაწერილიაო მის იდეებით არის ან გავსებული და საერთოდ ჯეიმს მედისონის არის აი ნახეთ ამერიკის კონსტიტუცია ჩეკს და ბალანსის სისტემა ანუ რომდესაც ხელისუფლების ერთმანეთს ამოწმებენ და აკონტროლებენ და ადამიანის უფლებების დეკლარაცია რა სიტყვით საკმარისია რა ერთი ადამიანისათვის და შემდეგ ვაშინგტონის პრეზიდენტობის მეორე ანათოში ჯეიმს მადისონის დაბول იყო მის ახლო მეგობართან ჯეფერსონთან ერთად ახალი პარტიის ჩამოყალიბებაში და იმზადებოდა მომავალი მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებისათვის. ცალკეც საინტერესოა დაფუძნებელი მომების ურთიერთობა. ეს არის ტკმილწარე ურთიერთობა მე მოიყევი თადრე ადამსის და ჯეფერსონის ურთიერთობა, ასევე ჰამილტონის და ა მედისონის ურთიერთობა მათ კონგრესერთან მოაცქოს შემდეგ პოლიტიკურად დაუპირისპირდნენ, მაგრამ ერთ რამეს მინდა დავუკვირდეთ, ეს არის ხალხი რომელიც ძალიან ამბიციურია, მაგრამ კოსმოსული გაგებით ამბიციური, იდეურათ ამბიციურია, მათ თუნდაც თავის იდეები განახორციელონ და არეპოტინები ან არავითარ შემთხვევაში ძალა უქმებას. ძალა უქმება მათთვის არი მხოლოდ დიარაღი, აი ამ მათი იდეების ხო შეხმისა. ამერიკული პოლიტიკური ცხოვრება როგორიცაა, შემდეგ ვაშინგტონის შემდეგ გამარჯვა ძალიან დაძაბულ ბრძოლაში ჯეფერსონის მოუგო სწორედ ჯონ ადმსს. რამაც ადმსს იყო ერთი ვადით პრეზიდენტი 4 წელი მართამან და სწორედ ადმსის 4 წელიწადის მერე კულად შეგარჩენები და ამჯერად გამარჯვა ჯეფერსონმა. გამარჯვა ჯეფერსონმა ძალიან დიდი დახმარებით სწორედ მედისონის და ჯეფერსონმა შეესწავაზა მედისონს ძალიან თხოვამასო ყოფილიყო მისი აა საგერო საქმეთა მინისტრი ფაქტიურად ეს არის ამერიკაში ამოსეძახიან საგერო საქმეთა მდივანი აა ჯეფერსონის 4 წელიწადი და ადამსის საგერო საქმეთა მმინობა ძალიან დატვირთული იყო ერთი ფაქტი მაგალითად მინდა გითხრათ რომ აა ადამსის ა მდის ჯეი მედისონის მეტოყორების ქვეშ როგორც საგაროს საქმეთა მდივნის მეტოყორების ქვეშ მოხდა ლუიზიანის შემოერთება. ანუ შესყიდვა. მთელი ეს პროცესი საფრანგეთთან, ნაპოლეონის საფრანგეთთან მოლაპარაკება სწორედ მას მიყავდა და დამთავრდა ისე, რომ 28 მარტი ლუიზიანა თავის ახალი ორლეანიის ამერიკის საკუთრებად გადაიქცა. ძალიან კარგად მიყავდა საქმე მედისონის ინგლისის და ამერიკის омში ბოლოდ მომეიტრალიტეტი ეჭيرا ვაჭრობდა ორივესთან და ძალიან მოგებიანად ამერიკისთვის მაგრამ ჯესერსონის მხთვის ბოლოდ წლებისგან ძალიან გართულდა მდგომარეობა იმიტომ რომ ინგლისმანდას საფრაგეთს დაიწყოს ამერიკული ამილგულ ხომალდებზე ნადირობა და პრაქტიკულად ultimatum-ი დაუყოვნეს ამერიკას რომელიმე მხარე დაიჭירה ამას მოყვა Embargo ჩნობილი ემბარგო ამერიკის მხრიდან ჩათვალეს ამერიკელებმა ჯეფერსონმა და მედისონმა ალბათ ერთად რომ მათ უნდა დაუპირისპირონ ემბარგო არ აღმოჩნდა წარმართებული მეტის ძალიან გაურთულო მდგომარეობა ამერიკას და ჯეფერსონის მ ბოლო წელიწადი აი როგორც პრეზიდენტობის ისი პრეზიდენტობის ბოლო წლებში აი ეს ემბარგო სულთ გვნიდა ეკონომიკური კრიზისი წავიდა ჯეფერსონი პრეზიდენტობიდან შედგა არჩევნები და ჯეიმს მედისონის გახდა ამერიკის მეოთხე პრეზიდენტი. როგორც სამომ ამერიკის ყველაზე საყურადღებო პრეზიდენტი იმაზე, მაგრამ ისი პრეზიდენტობას არ იყო ცალსახად, როგორც გითხრათ, იავარდით მოფენილი ძალიან ამპლიტუდური პრეზიდენტობა ჰქონდა. როგორც გითხრეთ, მედისონის პატარა კაცი იყო. 2 მეტრი და 60 50 კილოც არისო სამთან თოფობდა, ჩუმად laparokobda. აა არისო სოციალური ტიპი არ უყვარდა დედათ, მაგრამ მას ყავდა მეუღლე, რომელიც ძალიან უყვარდა და მეუღლე გახდა ფაქტიურად აა პირველი ლედი ამერიკისა, რომელსაც საფუძვლი ჩაუყარა ძალიან ბევრი ტრადიციას. მარტო იმის თქვა რა ღრითრო, აი საშობაო საдили, სააღდგომო ყურცხვის ზეбна э тецсахში ეს არის პირველი ლედის მედისონის ამსახურება და ცნობილი იყო როგორც ძალიან მხიარული სტუმართმოყვარე და მედისონის დროს მისი მეუღლის დამსახურებით თეთრ სახლ გადაიქცა ਐესეც მას მეზლობის კერათ მაგრამ მედისონმა მიიღო მүмკვიდრეობა ემბარგო და ძალიან სული მდგომარეობა და მოხтара მოხთა ინგლის დაიწყო ინგლისთან მომი სტორიდ მედისონის დროს ამერიკა პრაქტიკულად დამარცხდა როგორც ახლა ამბობენ ეს იყო მეორე ომი დამოუკიდებლობისათვის იმდენად თუდად წავიდა საქმე რომ ინგლისელებმა თეატრის სახლი აიღეს ლეგენდაც არის ესეთი რომ თვითონ პრეზიდენტი არ იყო თეატრში და პირველი ადგილემძალებული და მრიგის ადილისტვის ის იმზაროლებს ზაროლებს ზაროლობდა, რომ შესაძლოა შეათწმინდეს, რომ ინგლისელები მოდიან და გას Strafot გაეცალენ, ნიკაურებს, ხოთა შორის პირველი ლედის დამსახურებაა, რომ გადაარჩინეს ძალიან ბევრი დოკუმენტები, მაგალითად, ვაშინგტონის პორტრეტი და ბევრი ნივთები, აი ესეთი, რომელიც მოასწრო წაღება, მდრო, ვიდენ ინგლისელები აი ეს ვაშინგტონის შევიდნენ tet სახში, ეს ინგლისელები არიან აა ისადილეს ჯერ მირთოსის საპრეზიდენტო საძლი და შემდეგ ძილანზე დაწოს. თეთრ სახლში, კონგრესში, კონგრესის ბიბლიოთეკაში და ფაქტურად ვაშინგტონში გაანადგურეს. ძალიან ცივი ძროდაउडა, მედისონის პრაქტიკულად დაშლილი იყო, ქვეყანა არ იყო ფინანსები, ჯარი, არ იყო უზრუნველყოფილი губернаторები ისინი ამდეგებოდენ, მაგრამ მაინც მოახერხა გარდატეხი შეტანა. то магл सच्चाई с его профиль царь тбилиси утверждал когда машина политикосов севтатан ძალიან а нацхובარი იყო მონдроსთან მაგრამ შემოირიგა სხვა ჯარის ხელმძღოლობა და სწორედ გამწყვეტი იყო ert 1 აინ მონдроს და მონдроს નારી ხალხის დაბუნება რომ ინგლისი დამარცხდა randomებ ბრძოლაში გამწყვეტი იყო ბრძოლა ახალორლიანთან садос легенды билддис, ესე იგი, როგორ პრაქტიკულად შემოაბრუნეს ამერიკელებმა დამაცხებული абрзола და ეს ყველაფერი გამთავრდა იმით, რომ დაიდო ზავი. ინგლისი გავიდა ამერიკიდან, ყოლა დაბრუნდა საწყის პოზიციებ ზე, საქართველოს გავს დღევანდელი ვითარებას, სოფლიო ვითარებას და მედისონის პრეზიდენტობის ბოლო წლები იყო ძალიან წარმატებული. man uh, amuatrialap faktorialat ekonomika ja mm, gadasta shemdeg shemdeg uh, momaval prezident sukvea qorbulli um, kveqana amboben rom aya mevre uh, demokitadeblobis tis mevre omis shemdeg da aya medisonis sastavnis shemdeg amerikam daijera rom isaris uh, globaluri lideri ro isari uh, eterteti tsamqani kveqana da istorit es tsmena chaido машин Меддисоნის маршрутного автобуслэш. როგორც თავიდან გითხარით, დაუკურდით ამერიკის დამფუძნებელი მამები. აი ეს 4 პრეზიდენტი მე-4, რომელსაც ახლა ყვები, არცერთი არ ეპოtineba залауფებას, როცა zaslusdrova мидиян. თანამშრომლობენ მომავალთან და წინასთანაც. იმიტომ, რომ ძალიან идеორი ხალხია, ძალიან გამშორული არიან თავის იდეებიც და ეს амბიცია, ზოგარც გადასული амბიცია, ფაქტურად კოსმოსური амბიცია, როგორც თქვი, არისそれ რომ ქვეყნის მოწყობა და არა ის რომ მათ კონკრეტულად რომ იმას საავადმყოფო ისეთივე იყო მედისონიც. იგი დაბrowData მონპელიეში და უბრუნდა სამოქალაქო ცხოვრებას, თუმცა აქტიურად მონაწილეობდა წერილებს წერდა და როგორც президенტობა გადაიბარა ჯეფერსონისგან ასევე გადაიბარა ჯეფერსონისგან რექტორობა. უნივერსიტეტის რექტორობა ჯეფერსონის მერე უნივერსიტეტს გაუძღვა ჯეიმს რედისონი. 95 წლის მეცოცხდა. ბოლოს 28 ავგვისტო ივნის кардаიცვალა და ეთიმები ეუბნოდენ რომ როგორც ძინაური პრეზიდენტი ჯეფერსონი და ადამსი როგორც იგი 4 ივლისის ა გარდაიცვალა ისინი რაღაცა წამლებით ეწდებოდნენ მეეტანებიnats ცხოვრება და თითქოს სიმბოლო იყო და რომ მეოთხე პრეზიდენტიც ესე წასულიყო ქვეყნიდან მაგრამ მედისონი დაცილი იყო ამ სიმბოლიზმისგან სასაცდოდ აიგდო ეკიმები და ბუნებრივად როგორც მოუწია 28-ში წავიდა ამ ქვეყნიდან როგორც უკვე გითხარით ფრინციპულალე პოლიტიკოსი, ფრინციპული გონება, ამერიკის ერთ-ერთი საყრდელი პრეზიდენტი, ამერიკის კონსტიტუციის ავტორი, ამერიკის ჩეკსენ ბალანსის ამ სისტემის გამომყალიბებელი და რეალურად ძღოლებაში გამტარებელი, ანუ ხელისუფლების სხვა სხვა შტოების მიერ ერთმანეთის კონტროლის და გაკონტროლების და შემოწმების მექანიზმისა და რაც თავარია ადამიანის უფლებათა დეკლარაციის ავტორი მართლაც საკმარისზე მეტია ერთი ადამიანისთვის თანპატარაკისთვის იゼტი როგორც ჯეიმს მედისონ